2 აპრილს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი და შოთა რუსთაველის სახელობის ეროვნული სამეცნიერო ფონდი აწყობს პროექტის პრეზენტაციას ქართული ისტორიული საბუთები. ამ თემაზე დაწვრილებით სასაუბრად მოვიწვევთ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომლები ნიკოლოზ ჟღენტი და ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი თია ქართველიშვილი. ისტორიის დოქტორი. დოქტორი. მოგესალმებით. რა ხდება უფრო დაწვრილებით რომ გითხრათ 2 აპრილს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში რომ დაინტერესებულ ტელემოყრებს დასწრება რა თქმა უნდა თავისუფალია და ნებისმიერ სურვილს შეუძლია მოვიდეს პრეზენტაციაზე. რა ხდება 2 აპრილს? დიახ. 2 აპრილს არის შეჯამება იმ პროექტისა, რომელიც დაიწყო 2 წლის წინ, 2012 წელს. და პროექტის სრული სახელწოდება არის ასეთი: ისტორიული საბუთების დედნების დიგიტალიზაცია და მონაცემთა ბაზა. პროექტი დააფინანსა შოთა რუსთაველის ეროვნულმა სამეცნიერო ფონდმა და შესრულდა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. პროექტს 2 მთავარი მიზანი ჰქონდა. პირველი ის, რომ მომხდარი იყო ისტორიული საბუთების დედნების დიგიტალიზაცია, რაც ნიშნავს მათ ციფრულ ფორმატში გადატანას და მონაცემთა ბაზის შექმნა. მონაცემთა ბაზა შეიქმნა იმისთვის, რომ გაადვილდეს საძიებო სისტემა და ეს პროექტი არის უაღრესად პრაქტიკული. ჩვენთან ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული არის 40,000-მდე ისტორიული საბუთი. მათგან უმრავლესობა დედანია, თუმცა ასევე გვაქვს პირებიც. დედნები შესრულებული არის ან ტყავზე, ეტრატზე, ან ქაღალდზე და ორივე მასალა ძალიან ადვილად ზიანდება. აქედან გამომდინარე და მით უმეტეს დედნებზე ძალიან დიდი არის მკვლევართა მოთხოვნილება და ხშირად მათი საცავიდან გამოტანა, ტემპერატურული რეჟიმის გვევა, დიახ, მიკროკლიმატის შეცვლა და სულაც ყველაფერს რომ თავი დავავნებოთ, ხშირად შეხება თავისთავად ამ საბუთებთან აზიანებს. იცვითება, სკდება, შრება ეს მასალა და ძალიან ადვილად შეიძლება დაზიანდეს ის საბუთებიც კი, რომელიც დღესდღეობით კარგად აგვაქვს შემონახული. და აქედან გამომდინარე ჩვენი პროექტის მიზანი იყო, რომ მომხდარიყო მათი ციფრულ ფორმატში გადატანა, ანუ დიგიტალიზება. ჩვენთან მოსული მკვლევარი, დაინტერესებული პირი, ნებისმიერი დაინტერესებული პირი უკვე მიიღებს ამ საბუთების ციფრულ ვერსიას. ეს აპრობირებული მეთოდი არის სოფლიოს ყველა კუთხეში და ჩვენ პროექტის ფარგლებში ამჯერად მოვახერხეთ მხოლოდ 5,000 საბუთის გაციფრულება. ეს როგორი ციფრია თქვათ აი? ეს არის ესე იგი ციფრული ვერსია არის, როდესაც მოვა მკვლევარი, ის მიიღებს არა დედანს, გარკვეულ შემთხვევაში თუ კი აუცილებლობა დედასაც მიიღებს, ეს იმას არნიშნავს, რომ საცავიდან აღარ გამოვა ეს ისტორიული დოკუმენტები. რასაკვირველია, საჭიროების დროს მათ გამოვიდანთ, მაგრამ მოხმარებაში იქნება მათი ციფრული ვერსია, რომელიც კომპიუტერში არის მონაცემთა ბაზაში ატვირთული და ნახავს, ესე იგი, ამ ტექსტს თავიდან ბოლომდე სწორედ მონაცემთა ბაზის საშუალებით. და მონაცემთა ბაზაში ძალიან გაადვილებული არის საძიებო სისტემა და ამის შესახებ ვფიქრობ, რომ ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მონაწილე ნიკოლოზი ისაუბრებს. ზანეთ ნიკოლოზ. მომეცა შესაძლებლობა ყოფილიყავი ერთ-ერთი მონაწილე ამ პროექტისა, სულ 6 მეცნიერ თანამშრომელი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისა ვიყავით ჩართული, რომელსაც გვეოლებოდა 840 საბუთის შეტანა თითო მონაწილეს. დღეში დაახლოებით 10 საბუთს ვამუშავებდით, მათი ზომას ვიღებდით, შემდეგ ვაკვირდებოდით რა დაზიანებები ქონდა, თუ რესტავრირებული იყო, როგორ იყო რესტავრირებული, ჭვირნიშანი თუ ქონდა ხერთვები და ყველა ეს მონაცემი შეყვავდა ამ ბაზაში. იქ არის რამდენიმე გრაფა, რომელთაც კვლევარს ძალიან გაუადვილდება საკვლევ თემაზე მუშაობა, მაგალითად გეოგრაფიული სახელების ცხრილი არის, სადაც რომელიც მოგვესურვება იმ გეოგრაფიული ადგილი, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, ჩავწერთ და ამოაგდებს ქვემოთ ყველა იმ საბუთს, სადაც იხსენიება ეს ადგილი, ასევე პიროვნებათა სახელები და ასევე სხვადასხვა გრაფებით, მაგალითად, ვინმეს თუ აინტერესებს სამი ახალი მთვარე, მაგალითად არის ესეთი ჭვირნიშანი ხოლმე.
თუ აინტერესებს აი რომელ საბუთებზე არის, რომელ დედნებზე არის ეს ჭვირნიშანი, ჩაწერს ამ გრაფაში სამი ახალმთვარე და ამოგდებს ყველას. საკმაოდ მარტივი იქნება. ძალზედ მარტივი არის. გამარტივებული არის საძიებო სისტემა და ისტორიული დოკუმენტების არქეოგრაფიული აღწერილობა, რასაც ითვალისწინებს აკადემიური გამოცემის დროს, ყველა საბუთს ერთვება არქეოგრაფიული აღწერილობა, სადაც არის მისი ზომა, მასალა, მელნის ფერი მოცემული, ძალიან შრომატევადი პროექტია და არის მონაცემთა ბაზაში გადატანილი. 2 წლის განმავლობაში მუშაობდით და ნუ რა თქმა უნდა დოკუმენტის სრული სახელწოდება არის შესული ბაზაში, რომელი შიფრით არის დაცული ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ეს დოკუმენტი, დოკუმენტების რა კატეგორიას განეკუთვნება და როგორც ნიკოლოზმა თქვა, ის ფართო საზოგადოებას რაც დააინტერესებს და ნებისმიერ ადამიანს, ის რომ თქვა, მე მგონი ყველას აინტერესებს თავისი გვარი. რომელ საუკუნეში ჩნდება, საიდან მოდის. აი შეუძლია ჩაწეროს საკუთარი გვარი, საკუთარი სახელი, თქვა საკუთარი სოფლის თუ ქალაქის სახელწოდება და იმ 5000 საბუთში, სადაც კი იხსენიება მონაცემთა ბაზა უჩვენებს ყველა იმ საბუთს და რაც მთავარია ეს ტექსტის მიხედვით უკვე ადამიანი გაარკვევს, თქვა რა კონტექსტში იხსენიება, რომელ რეგიონში იხსენიება და ძალიან საინტერესო. ამის საშუალება როდის იქნება? რასაკვირველია, ფართო საზოგადოებისთვისაც ეს განკუთვნილი არის ნებისმიერ იმ პირისთვის, ვინც ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მოვა და უკვე ხვალიდან იქნება ამის შესაძლებლობა, თქვა დაინტერესებული პირებისთვის თუ ზეგი, ანუ ხვალ არის პრეზენტაცია. დიახ, ხვალ არის შეჯამება ამ ყველაფრის და უახლოეს დღეებში ეს ბაზა განთავსდება სამკითხველო დარბაზში და ნებისმიერი დაინტერესებული პირი შეძლებს რომ აი ამ გამარტივებული სისტემით ისარგებლოს. 6 მეცნიერ თანამშრომელი ხართ ჩართული, ხო? თე არის ხელმძღვანელი, აი თუ შეიძლება რომ აი დანარჩენი პროექტის მონაწილეებით რომ გააცნოთ საზოგადოებას. ვინ მუშაობდა? დიახ, პროექტზე მუშაობდნენ აი ამ საბუთებზე სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, რადგანაც თვითონ პროექტი სხვადასხვა მიმართულების არის. პირველ რიგში ისტორიკოსები, ვინც უშუალოდ ამ საბუთს ამუშავებდა და ვისაც ეს მონაცემები შექონდა ბაზაში, ესენი არიან ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომლები, ნიკოლოზ ჟღენტის გარდა მაია შაოშაძე, ირაკლი გელაშვილი, ოთარ ჟიჟიაშვილი და თამაზ გოგოლაძე. გარდა ისტორიკოსებისა, დიგიტალიზაციის ლაბორატორია იყო ჩართული, რასაკვირველია ამ პროექტში და სხვანაირად შეუძლებელია, საკმაოდ რთული არის აი ამ საბუთების გადაღება და ჩვენი პრიორიტეტი რა იყო? ხა რის მიხედვით უნდა შეგვერჩია 40,000-დან 5,000 საბუთი. ნუ რასაკვირველია, დედანი უნდა ყოფილიყო და ის საბუთები, რომელიც ყველაზე მეტად იყო დაზიანებული. ამის მიხედვით შევარჩიეთ და ასევე რომელიც ყველაზე მეტად არის მნიშვნელოვანი თავისი შინაარსიდან გამომდინარე. და დიგიტალიზაციის ლაბორატორიაში ინტენსიურად მიმდინარეობდა ეს პროცესი, სადაც ძალიან მაღალკვალიფიციური სპეციალისტები მუშაობენ და თუკი ძალიან დაზიანებული საბუთი იყო, რესტავრატორების დახმარებით ხდებოდა მათი გადაღება ხდებოდა. აი დანარჩენი მასალის დიგიტალიზაცია თუ იგეგმებათია უახლოეს მომავალში, ან კიდევ რა პროექტები შეიძლება შესთავაზოთ საზოგადოებას, იმიტომ რომ სულ რაღაცა ხდება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, ყოველთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი. დიახ. ეს პროცესი, დიგიტალიზაციის პროცესი, რა თქმა უნდა, გაგრძელდება, მაგრამ ჩვენ ეს ყველაფერი განვახორციელებთ, როგორც უკვე ვთქვით, შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ფინანსური მხარდაჭერით და პროექტი 2 წლიანი იყო და ამ 2 წლის განმავლობაში უნდა მოგვესწრო 5,000 საბუთის გადაღება და ეს შევძელით. დანარჩენს რაც შეეხება, ნუ რასაკვირველია, ცენტრში ეს ლაბორატორია არსებობს და მისი მიზანი სწორედ ეს არის, რომ გაგრძელდეს, თუმცა ხდება არ მხოლოდ ისტორიული დოკუმენტების, არამედ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში რაც არის დაცული, აქ არის ხელნაწერი წიგნები, საარქივო მასალა, ცნობილი მოღვაწეების, დიახ, ეს არის უზარმაზარი მასალა, მთელი ხელნაწერი მემკვიდრეობა ფაქტიურად, აი მათი დიგიტალიზება რასაკვირველია იგეგმება და ეს პროცესი ყოველთვის მიმდინარეობს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, ყოველთვის ხორციელდება, თუმცა ასეთი ინტენსივობით შესაძლებელია ისტორიული საბუთების გადაღება ვეღარ წარიმართოს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ფინანსური მხარდაჭერა იყო რუსთაველის სამეცნიერო ფონდის და ამ პროექტის ბუნებრივია ფინანსები აი ესეთი პროექტების დროს აუცილებელია. დიახ, აუცილებლად ჭირდება, სხვანაირად შეუძლებელი არის უბრალოდ
ამხელა მასალის გადაღება და ასევე მონაცემთა ბაზის შექმნა, საგანგებოდ შეიქმნა პროგრამა, მონაცემთა ბაზის პროგრამა დაიწერა აი ამ პროექტისთვის და ამდენი მეცნიერი რომ იყოს ჩართული და მუშაობდეს, ნუ ამას რასაკვირველია ჭირდება ფინანსური მხარდაჭერა. ნამდვილად ძალიან დიდი შრომა არის გაწეული და ნიკოლოზ კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ მაყურებელს, ხვალ რომელ საათზე სად ელოდებით სტუმრებს? ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში იქნება ხვალ 5 საათზე ამ პროექტის პრეზენტაცია, ეს არის მერაბ ალექსიძის 1 წილადი 3 სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე. ყველასთვის თავისუფალი იქნება დასწრება და ყველასთვის საინტერესო იქნება ჩემი აზრით. პრეზენტაციასთან ერთად იქნება მცირე კლიპი, რომელიც მომზადებული არის ზუსტად ამ პროექტის შესახებ, თავისი გრაფიკით, ანიმაციით და ძალიან საინტერესო გამოცემები, ასევე ღია ბარათები დაიბეჭდა, ალბომი დაიბეჭდა ამ ისტორიული საბუთების და ასევე სხვადასხვა ესეთი ლამაზინებები და ამ პროექტის დიახ, და რაც თორე იქნება გამოფენა. ხვალ გამოიფინება ის ისტორიული დოკუმენტები, რომელიც ჩვენი პროექტის ფარგლებში გადავიღეთ და მონაცემთა ბაზაში შევიტანეთ მათ შესახებ ინფორმაცია. ეს გამოფენა, როგორც ვიცი, გაგრძელდება 3 დღის განმავლობაში, 11 საათიდან 5 საათამდე და ნუ ვინც თქვა ხვალ ვერ შეძლებს მოსვლას, მას საშუალება ეძლევა რომ კვირის ბოლომდე ხუთშაბათს და პარასკევს მოგზანდეს და ნახოს ის უნიკალური ისტორიული დოკუმენტები, რომელიც ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში არის დაცული და საგანგებოდ აი ამ დღისთვის გამოვა საცავიდან და გამოიფინება. ჩვენ აუცილებლად მოვალთ პირდებით. ხვალ გირჩევნია ხო ესაბი? საკმაოდ იშვიათი მოვლენა არის ეს გამოფენა, ამ საბუთების გამოფენა, ამიტომ არ გავუშვოთ შანსი ხელიდან, აუცილებლად მოგზავნოთ. ჩვენ ტელევიზიით აუცილებლად დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ თქვენ, მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შევთხოვით და ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს დიდი მადლობას გადავუხდი. მუდმივად თანამშრომლობს ის ჩვენთან და კონკრეტულად ჩვენს გადაცემასთან. დიახ, და ჩვენც ასევე რასაკვირველია ძალიან დიდი მადლობა საინფორმაციო მხარდაჭერისთვის, თქვენს ძალიან ერთგულად და თქვენი ტელეარხი აშუქებს ყველა იმ მოვლენას, რომელიც ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ხდება. და ყველაფრისთვის ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. მუსიკას მოვუსმინოთ და